ჩეკინგ პოინტში მოვედით მე და გოგოები. გილაუთენია, ესე არავინ არ არის. ფანტანი ჩართულია. მაგრამ მზეზე ცხელა. ხო და მოკლედ ნატალიმ მოინდომა რაღაც სათამაშო მოვიდა ისე სათამაშოების ხასიათზე. ხო, ანუ აუ თუ არა საშინელად. მეც მოკლედ თმა მაქვს საშინელად, იმიტომ რომ დილით ვერ მოვასწარი ნორმალურად, რომ გამეყენებულა. უფრო სწორად გუშინ დავიბანე და ისე დავიძინე, რომ ვერაფერი ვერ ვქენი. ხო და მოკლედ სათამაშოების მაღაზიაში მოვედით, ნატალიმ რა ვიცი აი ჩემა რაღაცა უნდა იყიდოს. იო-იოსოში არ გინდა შესვლა? ხო, მოკლედ XS-ში უნდა შესვლა ნატალიკოს და აბა მაჩვენე რა იყიდე. ვაიმე რაღაც ახალი თოჯინა. ახალი. და ესეთი ლოლები. ლოლებს დაუბრუნდნენ გოგოები. ერთი პერიოდი საყურე უკეთია ყურძე. ერთი პერიოდი საერთოდ აღარ იმაშვებოდნენ და ეხა ისევ მე ლოლები არასდროს არ გადა. XS-ში ვიყიდეთ დღეს თურმე შაბათ-კვირას და პარასკევს ყოფილა ფასდაკლება. შემთხვევით მოვხვდით ფასდაკლების დღეებში და ძალიან გაგვიხარდა. ასე რომ 30% ანუ ამ თოჯინაზე 30%-იანი ფასდაკლება იყო და იმაზე ლოლებზე მე მგონი 50. მოკლედ ნატალიმ იყიდა ესეთი Monster High თოჯინა. რა არ ვიცი რატო გიждდებიან ამ თოჯინებზე, მაგრამ ეს ყველაზე უწყინარი ავარჩიეთ. ადრე იყო, რა ქვია. ძალიან ისეთები იყო, რომ არაფრით არ მინდოდა მე. რაღაცნაირად უნდა გახსნა. ხო და მოკლედ ეს ორივე შეთანხმებით ვიყიდეთ. ა? გამომივიდა. ვივაჭრეთ მე და ნატალიმ და ბოლოს ეს აი ნახე რეზინები აქვს და ეს ამაზე დავთანხმდით. რომ მოვახსნა. მერე რო არა გვაქვს სახლში გახსენი რა. არა. სახლში ნატალი ვეღარ ითმეს, უნდა რომ ეხლა გახსნა. რაღაცნაირად აი გამომივიდა. გაწყვეტა. აი, მოკლედ დღეს ძალიან კარგი შოპინგი გვქონდა, ძალიან სწრაფი, უცებ ვიყიდეთ რაც უნდოდათ, ნატალის უნდოდა თოჯინა, მარიკამაც ლოლი გამოაყოლა. მოკლედ ლოლებიც იყიდეს, გაიხსენეს ბავშვობა. არ ვიცი, ვიც უყურებდით ჩემს არხს, გემახსოვრებათ როგორ გვიყვარდათ ლოლები, პატარები რო იყვნენ. მთელი კოლექციები გვქონდა ხოლმე, მერე OMG ლოლებზე გაგიჟდნენ და ერთი პერიოდი მერე მიაგდეს ეს ყველაფერი. რაღაცა აღარ თამაშობდნენ, აღარ უნდოდათ და ეგ სათამაშო არ არის, ეგ პროსტა საყვარელია რა რო უყურებ. ხო, მაგრამ ეხლა რაღაცა სხვანაირად ისე მოუნდათ, გაახსენდათ ეს ლოლები და მე ლოლებს მაინც ისა. მოკლედ ლოლებზე ლოლებიც წამოაყოლეს და იყიდეს, ასე რომ გახარებულია ნატალი. ესეთ ფეხები აქვს. ხო და ეხლა კიდე ვიყიდეთ საჩუქარი ვიყიდეთ ჩემ ძის შვილს, დაბადების დღე ქონდა. მაღალია. და მარტო ხო იცი რა შევკვეთეთ ვენდის ბურგერები, ეხლა ველოდებით. ვნახოთ ერთ ცოტას მივირთმევთ, ვისაუზმევთ, იმიტომ რომ დილით ადრე წამოვედით. და ეხლა მოვიტანეთ ერთი ბურგერები. შევუკვეთეთ. ესეც ჩვენი საუზმე დღევანდელი. ყველაზე ძალიან ეს მიყვარს ვენდისში და ეს ფრიები. ჩემ ჯერ როგორ აბა ვხსნით პირველ ლოლს. ნახოთ რა, აბა როგორია ჯერ გვაჩვენა? აი რაღაცა. მერე მე ამას ხო, რაღაც ესეთი. აბა გახსენი. და ვერ ვხსნი მაგას სახლში იმას ვიზამ. და მე მანახედე? მე ამას გავხსნით მერე. მეორე ესეთი. მარტო რო გახსნის მერე მეც გავხსნი. აი მე ბავშვობაში როგორ აი ეს რა ნოსტალგიაა. მაშინ შენ რო ძალიან გიყვარდათ, აი გიждდებოდით ამაზე. რა ნოსტალგიაა. ამის გახსნაზე მერე. ნოსტალგია. ის არ სულ გეშინოდათ, რომ ეხლა პავტორკა არა მოგვივიდეს, რაც უკვე გვაქვს ისეთი არა მოგვივიდეს. და მეც უშიში ისედე ამათაც აქვს. გიყურებდით ხოლმე. ამათაც აქვს, იცი ის სიკრეტი. არა, პავტორკა არასდროს არ ამოგვსულა, არა ხო, არ გამო. არა, მე მგონი კი. მე მახსოვს. კი, პასხას. ხო და ეს პასხა თვითონაც ეგეთი იყო, ერთი იდო შიგნით და იმენა პავტორკა არ რა მაგარია. იმიტომ რომ აი ორიგინალური რო აქ ორი რო აქ, აქ აღარა აქვს, ანუ იმენა კოშკაა. კოშიჩკა. აბა მანახე, როგორი საყურეა. ხო. მე ისინი არ მომწონს, ეშვები რო აქ. რები? ეშვები, აი ეს. კი? აა. ხო, რა ის ხო კატებს აქვთ და იმიტომ. და როგორ ეს და პრემ ორიგინალ კოშკა. ანუ ქალი კატა. ხო. მაგრამ ეს კოლექცია ვაფშე აზეო რა, მისი ახლა პროსტა არ დავინახე. მიდი აი ეს ვიცი. და ვნახე. არა ეს კაია, მე რაღაც ახალია, რაღაც მერე ამას მეწავ. აბა. აა, ეტა გამახსენდა ხა. ჯერ აქსესუარები გვაქვს. არ ვიცი. რომელი თვითონ აი ეგ. აი ესაა. აი ეს იქნება. არა, აი ესა. აი ესა. ესაა ბევრი ჩემი. აა, ესეთი ხო გქონდა? ეგეთი მსგავსი გქონდა, მაგრამ სად ესეთი არა. ესეთი არა, ეს ო, რატომ ახსოვს? პრიჩოსკა ესე პრიჩოსკიანი გქონდა. ეგეთ პრიჩოსკიანი გქონდა, მაგრამ ეს სხვა არის. ლამაზია, კი. რა საყვარელია. მე ეს ლოლები ძალიან საყვარლებია. აი გვირბი შენ რო გინდოდა იმის მსგავსია. ხო. ამასაც იასამნისფერი თმები აქვს, როგორც იმას, დე ნახე. იმას, იასამნისფერი. ხო და მე ვფიქრობდი ეგ ცოტა მამას გავს ხო, თეთრი, ზუსტად თეთრი, თითქოს იმის პატარა ვერსია. აა, ეს ხო. აბა ეხლა ჩასაცმელები ჩააცვ. მანამდე ნატალი გახსნის. აჰა. ნუ ძალიან ბევრი აქსესუარი აქვს რაღაც ტანი. აბა მოდი, ჯერ ლოლი და საყვარელია. მე ჯერ ლოლს გავხსნი, ხო? აუ, ესენი ოღონდ არ დაფანტო ეხლა ეს რაღაც ნატალი, ნატალი, ნატალი. აა, ფრთები აქვს. ეგეთი მსგავსი ეს ჩემია. ეგეთი მსგავსი თუ გინდა ეს არის. აუ, მე მქონდა მსგავსი, ოღონდ ფერული თმა მქონდა. საყვარელია. მაგრამ თუ გინდა ეს აი. რა ლამაზი პრიჩოსკა აქვს. აბა. აა, რაღაცეები არის მართლა. რაღაც მარილები. რა ვიცი. აუ, რანაირია. აბა როგორ უნდა ამოიგო მანახე. ეს წეპიანია ეს ხო, რაღაც ბურთულები და აქედან უნდა ამოიღო აქსესუარები და აი, არ წეპიანი რო არ დაიბნევა და ყველგან არ დაიყრება. ვაუ! რა ლამაზი კაბაა. აი მე რა ლამაზი კაბა. მას მოხდება. და მანახე ჩაცმელი. ფრთები როგორ უნდა გავიკეთო ვერ გავიგე, მაგრამ აუ ძალიან ლამაზია. საყვარელი. აი რაღაც დაგივარდა ნატალი. ხო აქ რამე არ დაკარგო. მოკლედ ერთია ესეთი. ამოუვიდათ, ოღონდ ფრთები აქვს წესით, ფრთები. და აი ეს რაღაცეები არ ვიცი სად უნდა გამოიყენოს და მეორე შენი მეჩვენე. აი ესეთი ნახეთ რა საყვარელია, რა ლამაზია. ესეთი ფერიები. ეს არის ზამთრის ფერია. მე მგონი ამდაგვარი ადრე ქონდათ. და ესეთი. ესე იგი, ანუ აქედან აი ეს ამოგვივიდა ჩვენ. Я сделала. Наконец-то. რაღაცა. ანუ იცი როგორ, აი აქ როგორც არის ისე უნდა გააკეთო. ეს, აქ და დანარჩენი ვარდისფერი.